იცი, როგორ თქვა იტალიურად ბუსუსები დამეყარა? არ იტარგმნება სიტყვა-სიტყვით. იტალიურად უნდა თქვა Ho la pelle d'oca. კიდევ ერთხელ ვიტყვი. Ho la pelle d'oca. ნიშნავს ბატის კანი მაქვს. რა უცნაურია, ხომ ასეა? მაგრამ გამოიყენე ეს ფრაზა, რომ გადადარგმნო ქართული იდიომი, ქართული ფრაზა ბუსუსები დამეყარა. მალე გამოიყენე ეს ფრაზა და დამიკავშირდი პირადში, WhatsApp-ში, რომ მეტი გაიგო ჩემს გაკვეთილებთან დაკავშირებით, სადაც ისწავლი ასეთ იდიომებს და მეცაც. გელოდები.